67 საალკო საარჩევნო კომისიამ 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების საბოლოო შემაჯამებელი ოქმიდადო. ოფიციალური მონაცემებით არჩევნებში ფოთელების 53%-მა მიიღო მონაწილეობა. საკრებულოში მოხვედრის მანდატები ასე გადანაწილდა: ქართული ოცნება 5 მანდატი, ნაციონალური მოძრაობა 2 მანდატი, დავით თარხან-მოურავი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი 2 მანდატი, ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია 1 მანდატი. როგორც 67 საალკო საარჩევნო კომისიაში არჩევნების პროცესმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა და მნიშვნელოვანი დარღვევები არ დაფიქსირებულა. დღეს დაიწერა საალკო შემაჯამებელი ოქმი. ძირითადად ეს არის უბნებიდან შემოსული რაოდენობა, როგორც პარტიების, ასევე მაჟორიტარების. და რაც შეეხება თვითონ არჩევნებს, არჩევნებმა მაინც მშვიდ გარემოში ჩაიარა, რაიმე მნიშვნელოვან დარღვევებს არ ჰქონია ადგილი. Ну, ეხა არის მნიშვნელოვანი დარღვევები, რა თქმა უნდა, იყო. ჩვენ ჰქონდა ერთი საჩივე, რომელიც განვიხილეთ, ეს იყო არასამთავრობოს მიერ შემოტანილი. მეორე იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ ეს იყო უსაფუძვლობის გამო. მათ არანაირ მტკიცებულება არ წარმოუდგენია, შემდეგ სასამართლოში გადავიდა ეს საქმე და სასამართლომაც ანალოგიურად არ დააკმაყოფილა მათი სარჩელი. რაც შეეხება მეორე ტურს, მეორე ტურთან დაკავშირებით ველოდებით CSKO-სგან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. 67 საალკო საარჩევნო კომისია ახლა არჩევნების მეორე ტურისთვის ემზადება.